وامრავ ადგილას დაღوارეს სისხლი ველურის ასტიკით. იმიტომ, რომ საბჭოთა კავშირი კი არ უნდა გადაერჩინა, საბჭოთა კავშირი უნდა დაეშალათ. ამის გამკეთებელი შევარდნაზე და ამის გამკეთებელი გამსახობდი. რატომ არის სხვადასხვანაირად შეფასებული? ორივე ამსახურა საბჭოთა კავშირის დაშლის საფმოს. მათთვის რა მნიშვნელობა ხონდა? ცეკას პირველი მდივანი არქმნობოდა და ამით იქნებოდა ლიდერი თუ პრეზიდენტი არქმნობოდა და ამით იქნებოდა ლიდერი. ლიდერი დარჩა, ლიდერად. რა უნდა რუსეთ ჩვენა? იქნებ ის ისეთ კომპრომისებს ვთხოვს, რომელიც ჩვენ შევიძლია. აღერთეთ ძაბათ ჩვენი დღევანდელი სტუმარია ბატონი ვალერი კვარაცხელია ჟურნალისტი, პოლიტიკოსი ადამიანი რომელიც 90-იანი წლების გარიჟრას ზე ხშირად იყო ტელევიზიების და ტელევიზიების სტუმარი, დებატების მონაწილეც და ხშირად იყო ბევრი კრიტიკის ობიექტიც. აა ჩემთვის საინტერესოა სამწოთა ჟურნალისტიკაზე საუბარი, სამწოთა მედიაზე საუბარი როგორც ასეთი და საინტერესო აა 90-იან წლებზე საუბarit. თქვენ როგორს მითხარით აა სვიადისაციც знаობდით და ვიცით რომ იყავით მეორე მხარესაც და ამავდროულად თქვენ სახლიდან შეიძლება რაღაცნაირად ასოცირდებოდა რუსეთის პოზიციების დაცვა და მეც მაინტერესებს რომ ამ ჩემს ამ ინფორმაციაში თქვენ შესახếp რა არის მართალი და რა არის არამართალი და ამავდროულად თქვენ თვალსაჩრისი როგორ უყურებდით მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ქანაში მიმდინარე ამბებს და საქართველოს დაბადებას, ასე რომ ვთქვა, იმ პერიოდს, რომელსაც თქვენი აქტივობაც ასე თუ შეიძლება ემთხოვა. მადლობა სტუმრობისთვის პილარდში. მადლობა მოწვევისთვის, ბატონო იაკო. მადლობა იმ პროექტისთვის, რომელსაც გვანახორციელავთ. მე მგონი, რომ ეს არის ერდგარი, მატეანე, უნდა იყოს, რომელსაც ნახავს მომავალი თაობა და გაიგებს რა როგორ იყო. თუმცა, მე ვიტყვი იმას, რომ ყველა თქვენი გულწრფელი იქნება. და ვერც იმას ვიტყვი, რომ გულწრფელობა, რომელიც უნდოდეს, ყველაფერი ისე ზუსტადიცის, როგორც ობიექტური რეალობა იყოს. წლების განმავლობაში რაღაცა რომ გადაიხარშება, იქ რაღაცა თავისი სუბიექტური დამოკიდებულებები შეტება, მაგრამ ამ ფსიქოლოგიურ შერომებში, რომ არ წავიდეთ, ის რაც თქვენ ბزانეთ პრინციპში, ყველაფერი სწორი იყო, მე რა თქმა უნდა, სუბიექტთა периоди журналистикахlawar, дипломиრებული журналисти. თუმცა ჟურნალისტიკის ფაკულტეტის დამთავრების თანაბე წავედი ჟურნალისტიკიდან, იმიტომ რომ არ მომწონდა საჯარო ჟურნალისტიკა, როგორც ხალხი ეძღავდა. არ მომწონდა იმის გამო, რომ კაცრა და censurirabuli იყო და ну გასახანი მეორე არჩებოდა. ამის გამო, მაგრამ მე მეინც ის მოხდა, ჩემს ხორუბაში რომ მეცნიერებაში დასული კაცი რაღაცა аспірантура და ამთავრეთ disertaciyen და ამიცნები და რაღაცები მაინც დაუბრუნდი ჟურნალისტიკაში. ისევე საჯოთა პერიოდში 92 წლიდან მე ვიყავი საქართველოს ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის მთავარი რედაქტორი და ამავე დროს უკვე დაიწყო გარკვეული რეფორმირება ტელევიზიისა რადიო მაუწყებლობისა და ვიყავი პირველი ჟურნალისტი, რომელიც მოვიდა დიქტორის ინსტიტუტის გაუქმების შემდეგ. დიქტორები ჩავანაცვლეთ ჟურნალისტებმა, ასე ვთქვა და უკვე ვკითხულობდით, ვთქვა, საინფორმაციო პროგრამებში მოამბე იყო, ماشي მთავარი საინფორმაციო პროგრამა. კი არ ვკითხულობდით, წხვის მერლ ლაზარელტექს, არამედ ტექსტებს აបზადებდით ჩვენ თვითონ. ეს იყო ასე ვთქვა, რევოლუციური გარდაქმნის პერიოდი. манам дә уنامجзадებდა дикторის ტექსტს. მანამდე ამზადებდა ტელევიზიის ხელმძღვანელობა სპეციალურად, ვინც იყო მიმაგრებული ერთ-ერთი მოადგილე, ну, იმ დროს, რომელსაც მე გიყვებით, ეს იყო პირველი მოადგილის ფუნქცია. ერთი პერიოდი იყო განცონებული арმასანებლიძე. იყო ასევე განცონებული ზაზადარასელი და სხვა და სხვა. ამ დონეზე მზადდებოდა საдикტტორო ტექსტები. Да დიქტორები, რომლებსაც ქონდათ კარგი ტემბრი, რომლებსაც ქონდათ საკითხვის მაღალი კულტურა, კითხულობდნენ შესანიშნავად ამ ტექსტებს, მაგრამ ეს არ იყო მათი ტექსტი. როცა მოведით ჟურნალისტები, თუ რამდენიმე კაცი ვიყავით თავიდან, მე ვიყავი გოჩა ხუნდაძე იყო, თარშაურშაძე იყო, ციური ბაჯელიძე იყო, ჩვენ უკვე დავიწყეთ ასე ვთქვათ ჟურნალისტური მიდგომები დაចាប់. ხრასაც ამოთ ჩვენ მოведით, აი, მოსულა როგორ ხდებოდა ჟურნალისტიკაში ამ დროს. а мосла хцебло да останаירа. роდესაც უკვე шеторпланда собственно кавшири ам перестройки шедегат. корбачов сеули перестройки шедегат гачта рагаца шесазглебობები და ეს გააკეთა арчил გოგელიამ, რომელიც იყო телевизионის სამჟომარე. მან მოისურვა, რომ дикторის наслуд копия იყო журналиסטის პოზიციები თუნდაც საინფორმაციო გამომშვებში. ეს ჯერ კიდევ საზოგადოებრივად უუწებელია? ანუ პირველი აღ ეს არის საქართველოს ტელევიზიისა და რადიომაუწყებლობის სახელმწიფო კომიტეტი. იქ სათავგადასავ მოაწყობდა ლაპარაკი ეს მე რე გიანდელი ეპოპა. ანუ ეს არის სახელმწიფო არხული ხო? ეს არის სახელმწიფო ტელევიზია, მაგრამ გარდაქმნის პერიოდის ტელევიზია. რითი განსხვავდება დას გარდაქმნამდე და გარდაქმნის პერიოდის ტელევიზია ერთ? აი ხომ გითხარით ჟურნალისტის სახლად ის და დიქტორი და ახლა დაჟდა ჟურნალისტი. ეს ერთი მაგალითი და გარდა ამისა, ბევრი რამე მეტი ა მეტის შესაძლებლობა გაჩნდა ჟურნალისტისთვის საკუთარი პოზიციების დაფიქსირებისა, საკუთარი განწყობილებების გამოცხადებისა და ასე შემდეგ. უკვე სხვა ახალმასიომ დაუბერა თქვა. ვერ ვიტყვი რომ ამ ახალმასიომ რომელმაც ახლანდელი ჟურნალისტია რაც გვაქვს საქართველოსი ეს მოიტანა, ეს ყველაფერი კარგი იყო მეთქი, არ იყო კარგი, იმიტომ რომ მე რომ კაცмам ეკითხოს და გულწრფელად ეკითხოს, მე ახლა მირჩევნია ის ჟურნალისტიკა, ვიდრე ის რა ზღეს არის, იმიტომ რომ ეს არის უხამსობა, უცენზურობა, ძალადობა, ფსიქიკაზე ძალადობა. ყოველפרי დამოკიდებულია თუ იმ დროს სახელმწიფოზე იყო ყოველפרי დამოკიდებული, ახლა ყოველפרי დამოკიდებულია танხებზე. და ასე შემდეგ, ასე რომ აი როგორი იყო იმ პერიოდის პოლიტიკასთან მედიას შორის ურთიერთობა, თუნდაც პერესტროიკის პერიოდის. ამ დროს არსებობენ დისიდენტებიც, ერული მოძრაობაც ფეხსიკებს. Харис კომუნისტური პარტია, რომელიც თმობს, რომ პერესტროიკაში, პერესტროიკის რეალობაში იცხოვროს. ამ დროს როგორი ურთიერთობებია პოლიტიკოსებს, ესე რომ ვთქვათ, პოლიტიკოსებს შეიძლება იმ დროს ცოტა სხვაგაგებით გამოიყანებოდა, ვიდრე დღევანდელი გაგებით. მაგრამ იმ ხალხ შორის, რომელიც პოლიტიკით არის დაინტერესებული და მედია აქტორებს შორის. ბატონო იაგო, თუ სწორად გამიგებთ, დაძწნობული ვარ, სწორად გამიგებთ. მე მინდა ერთ რამე გთხოვოთ, უბრალოდ, ისე იგი შენ შეიძლება იმდენი დეტალისკენ გაგვიწიოს გულმა რომ ამ დეტალებში დავკარგოთ მაგისტრალური ხაზი. შეეცადოთ რომ არ დავკარგოთ. შეეცადოთ რომ არ დავკარგოთ და სხვათა შორის კარგი იქნება ამას სხვა დროსაც თუ გაითვალისწინებთ, იმიტომ რომ დეტალებში эшმაგიზის უნდა თქო მე და თან დეტალები ბევრია იმდენია რომ იკარგება ხოლმე რა როგორ და რანაირად. როგორც აბსოლუტურად არ გვეჩქარები. იქნება ვიგიდან დავიწყოთ, საერთოდ რა იყო ის, რაც მოხდა? რა იყო ეს შინაარსში ცდომა? ა მე საზოგადოებასთან მაქვს ინტენსიური კავშირი. სულ ტრიალებს საზოგადოებაში და სრული პასუხი მსგებლობის შემეძია თქვათ, რომ ისეთი მოვლენები, როგორც იყო მაგალითად 9 აპრილი. საზოგადოებას დღემდე არ ესმის. რა იყო, რა მოხდა? ვინ ચાიדינה? რა თონ ચાიדינה? რა მიზანს ისახავდა? მისი ავტორია, ასე ვთქვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. وامრავია ასეთი რამე რაც სწორად არის მის საზოგადოებას. ამიტომ მოდი მაგისტრალური ხაზი თუ შევზრებთ გავავნოთ. ესე იგი, ხდებოდა რა, ხდებოდა ორი პოლუსის, ორი სამყაროს დაპირისპირება. საბჭოთა და სოციალისტური ერთეცვრე და დასავლური და კაპიტალისტური ნაურესფული. რომელიც მოქმედებდა თავისუფლების სახelit და მოქმედებდა დემოკრატიის სახelit. საბჭოთა კავშირის მქონდა ეს სახელი, რომ ეს იყო ავტორიტარული, ტოტალიტარული მართლობა, სადაც არ იყო სიტყვის თავისუფლება და სხვადასხვა სახის თავისუფლება. ზედაპირველად რომ შევხედოთ ამას, ეს ასე იყო. მაგრამ თუ სიღრმეებში წავალთ, შესაძლებელია მთლიანად მოقირავდეთ ამ სურათს. იმიტომ საბჭოთა კავშირი და სოციალისტური სისტემა რა იყო, საიდან მოვიდა? კაცობრიობის ისტორიამ გამოიარა უდიდესი გზა. სხვადასხვა საზოგადოებრივ ეკონომიკურ პოლიტიკურ ფორმაციებად. მაგრამ ყველა ეს ფორმაცია აგებული იყო ადამიანის მიერ ადამიანის ჩაგვრაზე. შრომა არ იყო თავისუფალი. და სადღაც რომელიღაც ეტაპზე კაცობრიობის ისტორიისა დადგა პერიოდი, როდესაც მოხდა რევოლუცია ამ ساحelit, ამ ტვისებით და მივიღეთ სოციალისტური სისტემა ჯერ ერთ უზარმაზარ სახელმწიფოში, რომელსაც ერქვა საბჭოთა კავშირი და მეរე გავწელდა ეს თემ პლანეტაზე დაიცი თქო რომ ძალიან ბევრი სოციალისტური სახელმწიფო არსებობდა. გვერდი-გვერდ ამ ორი სისტემის არსებობა, იყო მტრული ბანაკების არსებობა. ისინი ერთმანეთს ერბოდნენ. სოციალიზმი ცხდილობდა მისი არეალი გაფართოებულიყო. კაპიტალისტები ვtildeობდნენ, რომ ეს საერთოდ დათრგუნულიყო, იმიტომ რომ ისინი მარქსის ციტატები თუ იყვით, ხედავდნენ საკუთარ მსაფლავეს ამაში. და ამ ბრძოლაში რა თქმა უნდა, საყდენი ხალხი უნდა ყოფილიყო. ხალხისთვის რა გასიდეა უნდა მიეწოდებინათ მათ ისეთი, რომელიც ამის საწინააღმდეგოდ გამოდგებოდა. მაგრამ არ იმუშავა ამან, იმიტომ რომ არშიოდა, არ წყუროდა წამალი და ექიმი არაკლდა. არაფერი არაკლდა, კაც კაცმარობლად, რაც არსებობისთვის არის აუცილებელი. ასეთ ხალხს ვერაა ჯანყებ. სოციალური მოტივით ყოველ შემთხვევაში. ამიტომ იფიქრეს ბევრი და ნახეს ერთი აキლევსის კულსლი საბჭოთა კავშირი, 15 მოკავშირე რესპუბლიკა გაერთიანებული ერთ централизоваულ სახელმწიფოთ ანუ მატ დელეგირებული აქვს საკუთარი სუვერენიტეტის გარკვეული ნაწილი ცენტრისკენ. და უთხრეს, რომ აი თქვენ დაკარგული გაქვთ სუვერენიტეტი, თქვენ არ გაქვთ თავისუფლება, თქვენ არ გაქვთ დამოუკიდებლობა და თქვენ გმართავთ მოსკოვს. იმუშავა. არ გმართავდა? მართochondა, რა თქმა უნდა გმართავდა. ანუ არ ეთქვოდნენ. არა, არ ეთქვოდნენ, მე ხომ თქვი რომ დელეგირებული იყო ჩვენი სუვერენიტეტი, მაგრამ эс делегиრება იძლეოდა იმ სოციალური დაცულობის პაკეტს რომელიც არნახული იყო კაცობრიობის ისტორიაში და რომელიც არსებობდა საბჭოთა კავშირში. დაშლილიი ამას დაიშლებოდა ეს პაკეტი. აი ეს იყო პრობლემა, მაგრამ კარგი ვთქვა, რომ ალაზე მაღალი ღირებულება და მოუგiddedობა მਿਰჩემნიები იყო მშიერი და თავისუფალი, ვიდრე ვთქვა, კარგაც იყო, მაგრამ თავისუფლება მაკლდა, ხო? გასაგებია. а, მაგრამ ბოლომდე შეიძლება ამასაც არემუშავა, ვენ რემუშავა და ამიტომ მათ შექმნა ცენტრალური სამთავრობო სამმართველო ამერიკაში შექმნა აა ასე ვთქვათ მეხუთე колонნა შექმნა აა მოღალატეთა ჯგუფი რომის გაყვანა ხელისუფლების სათავეში მოხარხდა. წარმოვიდგინოთ აა გულისმო მიხაილ გორბაჩოვი, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის ხმжვანელი და მე პრეზიდენტი დაირქვა, იყო გენერალურ დივანში პარტიისა, პარტია იყო მართველი მოგხსნერება, ერთი პარტია. აა მის გვერდით აღმოშნდნენ. აა 3-ისათვის უკვე დაშიფრული ნომრიანი აგენტი ალექსანდრე იაკოვლევი, რომელსაც ჩაბარდა მთელი საბჭოთა идеოლოგია. მის გვერდით აღმოშნდა. ვისი აგენტი? ამერიკელების. მის გვერდით აღმოშნდა ედუარდ შევარძაძე საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი რომელიც მანამდე თუ იყო პოლიბიუროს წევრი, გახდა წევრობის კანდიდატი, გახდა პოლიბიუროს წევრი და გახდა საგარევო საქმეთა მინისტრი. ანუ უზარმაზარი პოსტი და ბერკეტი დაიგავა. ახლა ვინ იყო ედუარდ შევარძაძე? ორ მაგალიც ვიტყვი მარტო რომ ეს საზოგადოებამ კარგად გაიგოს თუნცა მე ზოგჯერ მითხოვს და დამიწერია კიდეც, მაგრამ მინდა თქვენი გადაცემიდანაც კიდევ ერთხელ შევახსენო ხალხს შევარდნadze იყო კაცი, რომელსაც მოსვლის თანავე 12 წელს მოვიდა ის პირველ ნივნად. მოსვლის თანავე დაიწყო ასეთი ექსპერიმენტი. მას ერქვა აბაშის ექსპერიმენტი, გაგონილი გეკნებოთ თქვენ. აბაშის რაიონში დაიწყო ექსპერიმენტი, აბაშის რაიონში იყო რაიონის მძივანი გურამ გელაძე, შესაძლო შესანიშნავი კარტორი კაცი, პატრიოტი და ყველაფერი, მაგრამ чайი ფიქრეს აი ეს ექსპერიმენტი აა როmls ფარგლებში эмпириულად დადასტურებს რომ საბჭოთა გეგმიან ეკონომიკას ჯობია საბაზრო ბაზრის მიერ განპირობებული ეკონომიკა წარმოგdevkitენია სოციალისტური სისტემის მიერ გამოზრდილი კომუნისტური პარტიის ლიდერები ერთი ცენტრალური კომიტეტის მდივანი მეორე რაიონ კომისდივანი აკეთებენ ექსპერიმენტს, რომლის მიხედვით საკულთარ იდეოლოგიასებძვია. სასაცილო ფინალი ჰქონდა ამას.アンドროისვის სასაცილო მაშინ შეიძლება ტრაგიკული, რომ ამ ექსპერიმენტის კარგა წარმრთივს ათვისდა. შესანიშნავი ექსპერიმენტისაც ასე ვთქვათ, შევარდნაძესაც და გელაძესაც მენიჭა საბჭო ერთერთი უმაღლესი წოდება, სოციალისტური გმირის წოდება. სოციალიზმისათვის ძირის გამოთხრაში მათ მიანიჭეს სოციალისტური გმირის წოდება. აი, აქამდე ამ დონეზე იყო. უკვე ცენტრალური სადაზღვევო სამმართველო შემოსული საბჭოთა თავშერში და მის უმაღლეს ხელისუფლებაში. ეს ერთი ფაქტი. მეორე ფაქტი. 1984 წელს ჯერ კიდევ არ არის პერესტროიკა, ჯერ კიდევ არ არის გორბაჩოვი მოსული. შევარდნაძე უდიდეს რეჟისორს თენგიზ აბულაძეს, საბჭოთა კავშირის ახალ ყოარტის უკეთავს ფილმს, რომელიც ეკნებოდა საბჭოთა აი ანსაკუთრებით იმ წლების რეპრესიების წლების, ასე ვთქვა, матеიანე და რომელიც დაანახებდა მთელ საზოგადებებას რა უბედურება იყო ეს ყველაფერი და გადაიღეს ფილმი მონანიება, მაგრამ როგორ გადაიღეს? საბჭოთა კინოს წარმოება, რა თქმა უნდა, ამ სცენარს არ მიიღებდა და არ დაუშვებდა და რა თქმა უნდა, უარი უთხრეს, მაგრამ შევარდნა ზე ტელევიზიასთან ერთად, საქართველოს ტელევიზიასთან ერთად, რომელსაც მაშინ ხელმძღვანელობდა ნუგზარ ფოფხაძე, იმ დროში ცეკას პდივანი идеოლოგიის ზარხში არტიზანულად გადაიღეს ეს ფილმი. ანუ ეს არის ფილმი გამოტანილი საბჭოთა კავშირისა და სოციალისტური სისტემისათვის. განაჩენი გამოტანილი. უსაშინლესი რამე რაც შეიძლება და გაკეთებული იყო. საბჭოთა კავშირის სამანდრველი გვიანი. გადაგებული საბჭოთა ბავშვში. ამაზღობის. თემამდე წმიდა ალბათ, რა თქმა უნდა, ეს რეპრესიები რა იყო და როგორ იყო, მაგრამ ფაქტია რომ აი აი რა ხდება ესიგი шен ახლა რატომ მოუყედით ეს მაგალითები ვინ იყვენენ ეს პიროვნებები ვინც იმუშავეს საბჭოთა კავშირის დასანგრევად გარდა ამისა დისიდენტები ახსენეთ თქვენ საბჭოთა დისიდენტების მთელი ინსტიტუტი შექმნა ცერეუმ ამ სადაზღვევო სამმართველო ამერიკისა საბჭოთა კავშირში მათ შორის აქ იყო ზვიად გამსახურდია ასე თქვა ყველაზე მოწინააღმე პიროვნება ამ თვალსაზრისით აქ იყო მერაბ ქოსტავა და სხვა ბი და სხვაები ხო ვიცი ჩვენ ეს ხალხი დისიდენტად მერაბ ქოსტავა და ზუერად გამსახურდია თქვენ ამბობთ რომ ცერეუმ აქცია თუ იქნებაサブჯოთა სისტემა ვინც დაიჭירה ცერეუს როლი რა შეიძლება იყოს მოდი თakeda გამოვიდეთ მე ხომ გითხარით ესე იგი დამოუკიდებლობა იმდენად სანატრელი და სასურველი რა მიიყო რომ ეს ადამიანებს განაცყობდაサブჯოთა კავშირის საწინააღმდეგო გარკვეული დოზით, გარკვეული თვალსაზრისით და გარკვეულ ადამიანებს ყოლა შეიძლება არა, მაგრამ განაცხადა, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა, აი ოფიციალურად, რეალურად გვაყлды, მაგრამ სინამდვილეში თუ ჩვენ მივიღებთ აი დოგმას, რომ თვითონ სისტემა იყო შრომის გამათავისუფლებელი სისტემა. ანუ ადამიანის მიერ ადამიანის ექსპლუატაცია გამორიცული იყო საბჭოთა კავშირში. ანუ კერძო წარმოების საშუალებებზე კერძო საკუთრება. გამორიცღული იყო, აი, რითაც იყო გამორიცღული ექსპლუატაცია ადამიანისა მეორე ადამიანზე. აი, ამას თუ ვიგულისხმობთ, მაშინ ჩვენ ძალიან თავისუფალ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, მაგრამ რასაც კი აეროუნული და მოუგiddedობა, სახელმწიფოზ დამოუკიდებლობა. ჩვენ ეს გვაკლდა, იმიტომ რომ ჩვენი სუვერენიტეტის გარკვეული ნაწილი დელეგირებული იყო ცენტრალურ ხელისუფლებაში. ა მე მესმის რომ თქვენ საფჭოთა კავშირზეც დაუსრულლად შეგიძლიათ ლაპარაკოთ მაგრამ ჩვენ მინდა რომ რაღაცნაირად საქართველოსკენ წამოვიდეთ ეს კონტექსტი გაი ძალიან გასაგებია მაგრამ მე საქართველოს კონტექსტი მაინტერესებს აი ეს რაცაც თქვენ ყვებით ეს გარემოებებია მაგალითად თუნდაც პერესტროიკა რა გავლენა ახდენდა საქართველოს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე მაგალითად დისიდენტების გააქტიურებაზე რა გავლენა მოახდინა კოთું დას პერესტროიკამ და მერე როგორ მივედით იქამდე რომ ხალხი რომელიც ერთეული იყო რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობაზე საუბრობდა უცხად უმრავლესობაში აღმოჩნდა როგორც კი დაიწყო გარდაქმნა რა თქმა უნდა ამან მოახდინა დიდი ბასტიმულირებელი გავლენა ამ დისიდენტებზე ეროვნულ მოძრაობაზე ეროვნულ განწყობილებებზე და ეროვნულ სულისკვეთებაზე ეს ბუნებრივი იყო და ასეც მოხდა დიდი იყო აღტკინება და მართლა მოედო მასებს ეს ამბავი რომ აი ჩვენ უნდა მივიღოთ ტერორული დამოუკიდებლობა. არავინ არ ფიქრობდა იმაზე, ხვალ საიდან მოვა თქო, ის раз დღეს გვაქვს. ის მოვა თუ არ მოვა, თუ იმასაც დავკარგავ. ამაზე არ ფიქრობდა არავინ. და თუ ვინმე თქვა ამ მიმართულებით, რამე სიტყვა და მას მაშენიმ ეტყოდნენ რომ კუჭია თavari. თუ სულია თavari. არსიია თavari. კარტელები ვართ, საქართველოსო, საქართველო უნდა იყოს გამოუკიდებელი. აბსოლუტურად განეიარაღებული იქნებოდა, ვინც თვათ საწინააღმდეგო რამე სიტყოდა და ამიტომ წამოვიდა ეს უზარმაზარი ტალღა, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ სწორედ ეს ტალღა, რომელიც დიდი იყო და цуનાმივით მოვიდა, არ იქნებოდა გამოყენებული ამერიკელების მიერ თავიანთი ბიზნესისთვის. ამერიკებს აბსოლუტურად არ არადარდებდათ კარტელები, ვინც იქნებოდა თავისუფალი. ამერიკებს ამარდებდათ ის რომ საბჭოთა კავშირი და სოციალისტური სისტემა უნდა დაენგრია და ამისთვის უნდა გამოიყენებინათ თქვენ შეხვედრი ხართ ასეთ ამერიკელს ბატონო ასეთ ამერიკელს შეხვედრი ხართ მე ბევრ ამერიკას შევხვდები ვარ სხვათა შორის აი რომელიც ამას ამ თქვენ სამ ვერსიას და دستურებულად ახსნიდ ამაჩორის არგუმენტებით რატო უნდათ ეს არა ეს ჩემი შეხხვდები არ არის აქ საჭირო ეს ინტერნეტში რომ მოიძიოთ უამრავს ნახავთ ვინც ამას ეპარაგობს აი მეც უხელ გადაცემა მქონდა და იქ მოიყვანე კიდეス ფრაგმენტები რას ლაპარაკობენ ყოფილი ცერეუსის წარმომადგენლები რას ლაპარაკობენ სამხედროები და ასე შემდეგ და ასე ბევრი ლაპარაკობს ამაზე აი აკაური მონაცილის თვალით რომ მოყვეთ მოდი თავი დავანებოთ ერთი წუთი წამით იმასაც წილში წერია ანუ წიგნები ბევრიაირია და ბევრი ადამიან სხვადასხვა თვალსაზრისი აქვს კი ბატონო აი რა ჩანდა იმ პერიოდში როცა თქვენ აქ ქალაქში მოძრაობდით აი ეროვნული მოძრაობის მატება პირობიტათა გავლენის ზრდა ეს პროცესი რა პროცესი იყო და როდისan მოდის დაახლოებით რა პერიოდში გძნობთ თქვენ რო ხალხი რომელიც ახამდე სიტყვაზე მაინცდამაინც არ ამათ სიტყვას ნაკლებ იმნიშვნელობა გუცბად ხდებიან ისეთი რო საზოგადოება მათ აზრს მოყვება დაახლოებით ეს არის 98 წელი დრაგანოპირობებს ამას აბას განოპირობებს ის რომ გარდაქმის მიერ დაწყებულია ეს მოძრაობები ნელ-ნელა მოღონიერდნენ და უკვე იმ ზალად ჩამოყალიბდნენ რომელსაც ცირკაულოგობას ვერ უწევს საფეხა ყერესუბლობა მაგალითად გარდაიცვალა დაიგუპა ცხონებული მერაბ პოსტავა მოხდა ავტოავარია და დაიგუპა ნუ ამობენ რომ იქ რაღაც მოწყobili ამას არ აქვს აღნიშნულო დაიგუპა მერაბ პოსტავა ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი და ლიდერი ხო მერაბ პოსტავა სად არის დაკრძალული თაცმდის კანთა ვინ მიიღო გადაწყვეტილება? გადაწყვეტილება მიიღო საბჭოთა ხელისუფლებამ, საქართველოს კომუნისტურმა ხელისუფლებამ. იმიტომ რომ ჯერ კიდევ კომუნისტები არიან ხელისუფლებაში. მაგრამ იმდანად დიდია ზალა, აი იმ ეროვნული მოძრაობისა უკვე მოძლიერებულისა, რომ ისინი ძინააღმდგობას ვერ უწევენ. ვინ ჩამოაგდო ლენინის ძეგლი? სვიეთ გამსახურდიამ და მისმა ხალხმა. ვიყავ ვესტრაბოდი ფიზიკურად. ვიდგან განსახურდია და მისი ხალხი რომ დაიძრა, აი ამშენობის წინიყნ შეგროვილი და რომ დაიძრდნენ. ლენინის ძეგლისგან ამ დროს ხალხის საფჯოს სოციალისტურად მართვად ერთ განსაცხოვრში შესანიშნავი პიროვნება نيكოლე გიშვილი. ხალხის საფჯოში ຕარდება ასე ვთქვათ, ღონიძება, თათპირი რომ და სადაც იხილავენ იმას რომ მოდი დლენინის ზეგლი ჩვენ თვითონ მოვხსნათ ვიდრე ისინი ჩამოაგდებდნენ. თქვათ რომ ეს რესტავრაციისთვის, ამისთვის, იმისთვის რომ აი ეს დაპირისპირება ასეთ რაღაცა აფეთკებამდე არ მივიდეს. აქედან დაიძრა გამსახურდია თავის ხალხით და იქიდან პუშკინის ქუჩიდან უკვე მოდის ტექნიკა. ეს ხალხი მილიონებს რომ ყופილ იყო ხო იმ ყველა ზეგს რომ მოხსნიდათ, цаრი ეხელებით ხო? იქიდან მოდის ტექნიკა რომ რომასსაც დაავალა საბჭოთა საქართველოს ხელმძღვანელობამ რომ ძეგლი უნდა მოეხსნათ. ძეგლს ხსნის ტექნიკა, ეროვნული მოძრაობა acquire-ის ზირს, ლენინის ზირს, მтарვალი და გამარჯვეთ, ან ძეგლი აღარ არის. ერისი ძეგლი მოხსნა საბჭოთა ხელისუფლება. კოსტავას ქუჩა vindar khole-ის ქუჩას. საბჭოთა ხელისუფლება. საბჭოთა საქართველოს ხელისუფლებამ, ხომ ისინი არიან ჯერ კიდევ, მაგრამ თვითონ აკრავენ აბრებს. ჩამოყარეს ლენინის კუჩა სადაც ეწერა და მიეწება პოსტაბოს ეს როდის მეხება ეს ტენდენცია 9 აპრილის მერე თუ მანამდეც ასეთი ტენდენციები არსებობს ხო ეს ტენდენციები ხო ეხლა აი ზუსტად ზუსტად ქრონოლოგია რომ არ ამერიოს ეს თავარია ტენდენციები რა ეს ტენდენციები მოვიდა ახლა 9 აპრილი თვითონ რა არის 9 აპრილი ჩვენთვის არის გლოვის დღე ტრაგიკული დღე და რა თქმა უნდა არის ამდენი ადამიანი დაიხოცა 21 ადამიანი და ააცვინეს და თან როგორ უსასტიკესი მეთოდებით გაуსორდნენ, ხო? გამოყენებული იყო ქიმია, გამოყენებული იყო რაღაცა ნიჩბები და რაღაც მსანგრეები და ტანკები შემოიყვანეს. ახლა გეკითხებით ბატონო ვიაგო, თქვენ გონიერი ადამიანები ხართ. აი ამ შენობის ფასი რამდენი ადამიანი დაედება? 20.000-30.000, თუ კიდე 50.000 იყოს. ამდენი არ იყო, მაგრამ თქვათ სუ სპეკულაციების სამავია ეს ამ და მუ ხო ეს სპეკულაციების სამა ზუსტი ციფრი დავასახლე აი ამ შენობის წინ mogrovili ახალგაზრდები, ქალები, გოგონები რომლებიც მღეროდნენ ცხრა ლახვარი რომ ჩამართან ცხajer გულში წრის ჯინაზზე ცხajer მწარედ გავიცინე ამან ზღერიან ფანდური და არის ერთი ამბავი და რა არის არის არი თავისუფლების, ასე ვთქვათ, მიტინგები და მოთხოვნა და აბსოლუტურად შეუولებრივი მოვლენა დემოკრატიული საზოგადოებისათვის. რა საჭიროა ტანკი შემოყონ? და კ빌ებამდე შეიარაღებული ჯარისკაცები შემოყონ. რა милиცია ვერ დაშლიდა, სახანძრო მანქანებით არ დაიშლებოდა, თუ რა თუ ამის დაშლა აუცილებელი იყო და ან დაშლა რა საჭიროა საერთოდ? ემღერავდა ეცეკვათ რამდენიც უნდათ მაგრამ ნახეთ რა ხდება შემოდის საბჭოთა არმიის რაღაც განსაკუთრებული nationalities და ნიჭებებით და ქიმიით და აჩხეხეს და აკუწეს და რაღაც უბედურება შეიძლება შეკითხვა ხომ შეიძლება რატომ რა იყო ქვეტექსტი ვის რისი მიღწევა უნდა და ამითი საბჭოთა კავშირის გადაარჩენდნენ ამითი პირികിდეს იყო საბჭოთა კავშირისთვის გამოტანილი განაჩენი, იმიტომ რომ ამ ფაქტის შემდეგ აბსოლუტურად დიდი და პატარა, კომუნისტი და არაკომუნისტი, მორწმუნე და ურწმუნო, გაერთიან და სუყოლა ამ საბჭოთა მონსტრის ძინააღმდეგ, მოსკოვის ძინააღმდეგ და ეს შედეგი რომ დადგebo და რა არიწოდნენ? იწოდნენ. მეცაც გეტყვით. არამარტო იწოდნენ, არამედ ამისთვის გააკეთეს bizan mimartulad gaagetas tbilis iko bakho fergana baltispireti tsentraluriazi uamrav adgilas daghvare siskli veluris astigit imiton rom sabqtva kavshiri ki arunda gadaerchina sabqtva kavshiri munda daeshalat tsereus agentura gorbachovis khamzgnarobit mushavobs da gaketebs amas akhla batono yako gekitkheb და მე პასუხეთ, აქვე მე პასუხად ძალიან თქვით. ყველაფერ ამის ჩამდენი კაცი. ხოვერი თქვის ვერავინ რომ პირველი კასის гараჟე, უმაღლესი მтоварსარბის гараჟე სამჭოთა არმია, საკუთარ ხალს გადააულიდა და აჩენხავდა და აკოცავდა, არა? ამის გამკეთებელი კაცი მიხეილ გორბაჩოვი. გარგუული პერიოდის შემდეგ იღებს ნობელის პრემიას მშვიდობის დარგში. რეკით ხვიდა მეパスუხეთ. ამაში არ ჩანს დასავლეთის მიزان მიმართული მუშაობა და ის რომ ეს ყველაფერი ერთი სამსახურის მიერ არის გაკეთებული. მე მგონი რომ ჩანს. რაც მოგიყევი თქოთი შევარნაძის ექსპერიმენტები და მონანიება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ერთ კონტექსტში ჟდება. და ახლა იბადება ერთი მთავარი შეკითხვა. თუ კი საბჭოთა კავშირის და სოციალისტური სისტემის დაنگრეულობა. იყო ყველა ქარხნის, ყოველი ქარხნის სულისქვეთობა და მიზანდასახულება. მაშინ ამის გამკეთებელი შევარდნაზე და ამის გამკეთებელი გამსახობდია. რატომ არის ხوادსყонаი რა შეფასებული? რატომ არ არიან დღეს ერთნაირ პატივში ისინი? ორივე ერთსაიმე აგა ორივე ემსახურა საბჭოთა კავშირის დასთვის საქმეს, რასაც შედეგად მოყვადა საქართველოს თავისუფლება. რატომ არ ვაფასებთ ათნაირად? იმიტომ, რომ ისტორია არ არის დაલાგებული ისტორია, აი ეს ისტორია არ არის ჩამოყალიბებული ამ ისტორიისტვის მაგისტრალური ხაზი არ არის მიცემული. აი ეს არის პრობლემა. და დღემდე ვართ აი ამ gaugebrobashi. ეს ყველაფერი თუ დაλαგდა აი ამჟამად ეს ჩვენი ყვირილი 30 წლიანი ნატო, ევროკავშირი და ასე შემდეგ და შეურაცხო ყופהიკიდან შეურაცხყოფელი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ 30 წელი ნატოს კარები ღია თქვენა უშვრავს გაცხებით ნატოს წევრი და ასე შემდეგ ევროკავშირი მე რა აი მაფი არა, მაგრამ რაღაც მაпис მაგვარი კანდიდატოა არა, მაგრამ რაღაც კანდიდატობის მაგვარი პერსპექტივა და ასე შემდეგ იცის რა მოინტერესებს თქვენ თქვენი ვერსია თუ სწორად გავიგე ა ამერიკელებმა მინედან საბჭო კავშირის დაშლა უნდათ გადაიბირეს ა გორბაჩოვი და მისი მთავრობის გარკვეული წევრები ა და ფაქტობრივად სისკლი დააღრევინეს საქართველოსიც პრივალტიკაშიც შუააზიაშიც და სხვაგან იმიტომ რომ საბჭო კავშირი დაეშალა დიო თუ უშიშროება მაგათ ხელში იყო განმოבירული ყავდათ თავარი ადამიანები вертикалურ სისტემაშიდაც ერთი ადამიანზე მოર્ჩილება მთელი სისტემა საგარეო საქმეთა ministri 마თია თავარსარდალი 마თია რა შეჭirdებოდათ უბრალოდ ამათთვის თავიანთი ხალხისთვის ასეთი განცასთელი მოწყობა და ამათი გასრო ამ საკმეში ყელაშენია და სხვանერიაც ხო შეიძლება ამ ბიზנסში არა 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 ყოა 마თია არისო იმიტომ რომ კი არსებობს პირველი პირი და ასე ვთქვა თუნდაც პოლიტბიურო მაგრამ იმავე პოლიტბიუროში არის ყოა ყოა 마თია რა თქმა უნდა აქ არსებობს სამხედროები, აქ არსებობს ერთ საზოგადოება არსებობს ინტელეგენცია არსებობს, გავლენები არსოვს ინსტიტუტები არსებობს. ეს არის ყო ასე ადვილი. მათ რა ინსტიტუტებია? მათ უმთავრესი არის ისეთი, რომელიც წინააღმდეგობას გაუწევდა წინააღმდეგობას. აა წინააღმდეგობას როგორ არ გაუწევდნენ? გაუწიეს. სტანის რომ მე გაუწევდნენ, მე გაუწევდი, მე მოხდა თუ არ მოხდა. Ну ის უკვე სხვა დროა. არა, სხვა ესე იგი წინა მე მაგალითი გიწარეთ, ხო? ეს საფჭოთა მაგალითია. მოხდა ესინადა და აუცილებლად მოხდებოდა. აქ მიზანი რა იყო? სახალხო განцობილება და მათ მიერ მოყვანილი აგენტურის, სათავეში მოყვანილი აგენტურისქმედება ერთმანეთთან ჰარმონიაში უნდა მოსულიყო. ამის ის იყო ეს გასაკეთებელი და ახლა 21 კაციი დახოცეს იმაში საქართველოსში. კარგი, საქართველოსადერდებდა. საქართველოს რო დაუბრუნდეთ. აა რა ხდება 9 აპრილის მერე საქართველოსში? აი ეს პროცესებზე რო თქვენია აზრი გითხრათ. აი 9 აპრილიდან ზვიად გამსახურდიას არჩევამდე. ეს რა პროცესი აქვს ისტორიაში და რა ხდება ამ დროს ამ ქვეყანაში? ეს არის უკვე პროცესი, აა ესე იგი საბოლოო მომძლავრებისა, კი არა, აი უკიდურესი გაძლიერებისა, ეროვნული მოძრაობისა სტარტზე დადგომისა Да, есть период, когда Саци хиალესуფребаში მოდიან, ოღონ მოდიან უკვე легитимаრად და არა революციების და სახელმწიფოს გადატრეებლებელი. ეს აღარ ჭირდებათ უკვე. მათ შეეძლოთ სრულად легитимаრად მოსულიყვნენ და მოვიდნენ კიდეც. აა გამსახურდია მეიღო უмრავლესობა. 1954 რატო წააგეს კომუნისტებთან თქვენი ასე? რატო წააგეს კომუნისტებთან გამსახურდიასთან ასე შანსო? ამიტომ წააგეს. იცით, دادის ertiaseti ასეთი ასეთი натквами გუმბარიძე იყო ცენტრალური კომიტეტის პირველი დივანის ყოფილი უშიშროების სამსაგურის უფროსი. გუმბარიძე, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობდა ამ სამ არჩენების штаბს და, როგორცაც ძალიან აქტიურობენ штаბის გარკვეული წევრები, გუმბარიძეს უთქვამს, ისე იქცევיתო თითქოს მაგარჩენების მოგებას აპირებდო. არჩენები რომ წაეგოთ. დავალება იყო კომუნისტებს? რა თქმა უნდა, ვისი დავალებაა? სემოდან მოსული დავალება იყო. პოლიტბიუროდან წამოსული დავალება, გორბაჩოვიდან წამოსული დავალება. არჩენები უნდა წაეგოთ, არჩენები უნდა გადაეoverlineდან ეროვნული მოძრაობებისათვის და ნახეთ რა მოხდა. ა ყველგან ალბათ არა, მაგრამ უმრავლეს რესპუბლიკებში ხელისუფლებაში მოვიდნენ ყოფილი კომუნისტ ლიდერები. მაგალითად, საქართველოში მოვიდა ედუარდ შევარდნაძე, აზერბაიჯანში მოვიდა ალიევი ყაზახეთში მოვიდა ნაზარბაევი, უკრაინაში მოვიდა კრავჩუკი, რუსეთში მოვიდა პოლიბიუროს წევრი და მოსკოვის საქალაქო კომიტეტის პირველი მდივანი ელცინი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კომუნისტებმა უბრალოდ კანი გამოიცვალეს აი ამ კომუნისტებმა ლიდერ კომუნისტებ ზე მაგლაბარაკი, კანი გამოიცვალეს და მოგוועვნენ დემოკრატებად და საბაზრო ეკონომიკის გურუმებად. то могувленин ისევ ლიდერებად. რა მნიშვნელობა აქვს მათვის რა მნიშვნელობა ხონდა? ცეკას პირველი ნდივანი არქმევოდა და ამით იქნებოდა ლიდერი თუ პრეზიდენტი არქმევოდა და ამით იქნებოდა ლიდერი. ლიდერი დარჩა, ლიдераდ. უბრალოდ ქვეყანა ამოqერავდა. და რა მივიღეთ ამ ამოqერავებით? 5% ანი. નાცილის საზოგადოებისა. უკიდეგანო კანდიდაობა 95%-ის გაღატაკება. აი აი ამ უბედურებიდან მოვდივართ ჩვენ და 30 წლის განმავლობაში მივედით იქამდე რომ 5 მილიონი ნახევრიანი მოსახლეობა ჩამოვიდა 3 მილიონ ნახევრამდე 2 მილიონი დავკარგეთ და დღემდე ჩვენი ახალგაზრდები შრომისunარიანი ახალგაზრდები, ლუკმაპურის საძებნელად, საცოდავი დაყwebdriverული ძრემლიანი ლუკმაპურის საძებნელად დარბიან საყრადის ქვეღმებში. თქვენ ამ დროს მუშაობთ პირველ არხზე თუ სწორად მახსოვს და თორემ დებატებით მიყავთ თქვენ ჩემ ბავშვობიდან მახსოვს რომ რაღაც დებატებით მიყავდათ კი ბატონო აა რაღაც არჩევნები იყო შეიძლება საპრეზიდენტო არჩევნები შეიძლება ბუნდოვნად მახსოვს იმ პერიოდის მე როგორ გახსენებთ ახლა ყოველთვის ხო ამი მაინტერესებს იმ პერიოდის პოლიტიკური კულტურა როგორია და ამ პერიოდის მე რა შეიძლება საინტერესო შეკითხვა პოლიტიკური კულტურა თუ ოდნავ მეტი იყო იმ დროს ეს იყო ჯერ კიდევ ინერცია ასე ვთქვა საზოგადოთა სისტემის იმიტომ რომ იქ ადამიანი უფრო ორგანიზებული იყო იქ ადამიანი რაღაცა ისეთი სიტყვის თქმას რომელიც მიუღებელია ვერიკადრებდა არიკადრებდა და ასე შემდეგ აი ეს ინერცია იყო მაგრამ მოდიოდა ზალადობა ფსიქიკაზე ზალადობა რაღაცა არნახული წარმოუდგენელი იმიტომ რომ აი ეს არგუმენტები მათ კონდოთ რა დამოუკიდებლობის ძინააღმდეგი ხარ თუ თავისუფლების ძინააღმდეგი ხარ და ამი თი მაგრამ ეს როგორი იყო იცით აი აი დამთრგუნავი შენ განსხავებული თითქოს დემოკრატიის ლოზუნგით მოდიან მაგრამ განსხავებული რამე თუ თქვი ის რაც გამსახურდიას არ მოეწონება ან ვთქვათ მის ჯუებს შენ უკვე გარიყული ხარ, შენ უკვე მოღალატე ხარ. იარლიყი არ გგამზადებული. თქვენ და გამსახურდია სურთ ერთერტობაზე რას გვეტყვით ამ თვალსაზრისით? როგორც თქვენ როგორც ჟურნალისტი, გამსახურდია როგორც ის ვინც არის. დიახ. აი თქვენ ახსენეთ და მე გეტყვით, კი, ეს დებატებს მიმყავდა და საერთოდ ის წინა საარჩევო მთელი ბატალიები მე მიმყავდა. თქვენ ამსახურდიას არჩევნები როცა იყო, ხო? რა, ამსახურდიას არჩევნები როცა იყო, აი საპარლამენტო არჩევნები როდესაც იყო 90 წელს, მთელი ეს დებატები მე მიმყავდა საქართველოს ტელევიზიის. თქვენ პირველი არქი ამბობთ, პირველი არქი არ არსებობდა. პირველი არქი და მეორე არქი არსებობდა, მაგრამ ეს იყო საქართველოს აა ტელევიზიისა და რადიომუყუწველობის სახელმწიფო კომიტეტი. ყოლაფერი მე მიმყავდა და чём ხელში გაიარა, ასე ვთქვა, ამ ყოლაფერომ. კულტურა ურთიერთობისა მეტი იყო ურთიერთობისა ვიდრე დღეს იყო, მაგრამ ეს იყო ინერცია. მოვდიოდით აკადემიისგან, ზალადობისგან, აი, უკეთესი ფაქტი რა კიდატ ბატონო ვიალო. 90-ი წლის არჩევნებით საპარლამენტო მმართველობას იღებს გამსახურდია და მისი რგვალი მაგი და თავისუფალი საქართველოს, მაგრამ პარლამენტში არ მასོས་ ახალ ზუსტად რამდენი იყვნენ, მაგრამ საკმაოდ მძლველი რაიონები თქმებიან კომუნისტები სოთახის შემდეგ გამსახურვია როგორც თვითონ იყო არჩეული და მისი პარტია იყო არჩეული, ასევე ხალხის მიერ არჩეული კომუნისტები ერთი განკარგულებით გამოყარა პარლამენტიდან. კсмиთ ძალადობის როგორი ფორმებია? იმიტომ რომ ის მართალია. იმიტომ რომ ის თავისუფლების სახelit მოვიდა. იმიტომ რომ მან თქვა, გაумარჯოს და მოუყვიდება საქართველოს. და კომუნისტებმა იგივე გამოიორეს, მაგრამ კომუნისტების ინიციატივა არ ყოფილა ეს და ეს კომუნისტები გამსახურდიასdevkit ეს მუდმივი საფრთხია ეს კრემლის მეხუთე колонნა. ამიტომ ამათი ადგილი არ არის საქართველოს პარლამენტში. ვინ იყო ეს ხალხი ადამიანები სახლი და გვარები, ვინც გამოყარეს იმ დრო პარლამენტიდან? იძალიმ ღერშოული ადამიანები იყო, მოგხსენებოთა კომუნისტები, შესაძლოც კანდიდატებად ასახელებდნენ, ირჩევდნენ ისეთ ადამიანებს, როგორებიც იყვნენ პროფესორები, აკადემიკოსები და ასე შემდეგ, მაგალითად, 안დრეა აფაქიძე მახსოვს, მართლა სანტერივიძე კაცი და რამდენიცნებობთ ასეთ პიროვნებებს ხალხი გამორჩება ვინმე და მე შეიძლება ეწყინოს ველასას, გამორჩეული ადამიანები, მაგრამ შედეგი და ამან საბოლოო ჯამში ამ ეს ხალხი სად წავიდა, რა როგორ გამოხატეს ან პროტესტი, ან ამათი პასუხი რა იყო, კომუნისტების სამწუხაროდ ამათი პროტესტი არ არანაირი არ ყოფილა ბატონი ვიაგო კომუნისტები შეესაბდნენ რომ მორგებოდნენ დროს მეეტმასნენ ზოგი მინისტრი გახდა ზოგი მაგ რაღაც შეხვედრა დაიკავა ზოგი მარჩია რომ სახში წასულიყო და ახალ დროს მორგებოდა და სადღაც დაიწყო ძებნა რომ იქნებ რაღაცა ჯიხური ჩავდგასადმე ან რაღაცა პატარა მაღაზია გავხსნა რომ საარსებო გავიჩინო და ასე შემდეგ და გაიწოვა ეს ხალხი ასე ვთქვათ აი ამ ეპოქამ რომელიც როგორც ნიაზრით რა შეცდომები დაუშვა ზვიად გამსახურდიამ ისეთი, რომ ასეთი ტრიუმფალური მოგებიდან უცბად ქueiდან დევნილი აღმოჩნდა. მომაკვდინებელი შეცდომა დაუშვა მან ის, რომ რითაც მოდიოდა ის უარყო იმავე წულს. ეს იყო დემოკრატი. მაგალითად, საქართველოს ტელევიზიაში რაც მაშინ მოხდა. მე ხომ გეუბნებით, აი ყოველფერი მე მიმყავდა თვითონ ზვიად გამსახურდია. იმპერიო ძუჩემო თითქმის არავის უნახავს ტელევიზიაში. თუ ჩემი ლუმარი იყო და ჩვენ მეგობრობდით და ამას არევი ურთიერთობა მქონდა და მე მას უთანაგრძნობ. მე მას უთანაგრძნობ. მე მის პოზიციებს მიზიარებ, იმიტომ რომ ეს დამოუკიდებლობა და თავისუფლება, ესეთი რამია რომ ამაზე მაგალი ღირებულება არ არსებობს, ხო? და ჩვენ მარტო მე კი არავარ ეს ახლა, მე чём თავზე კი არ ვლაპარაკობ. ეს არის მაშინდელი ჟურნალისტი კულტური წრეების ტელევიზიაში დასაქმებული ადამიანების სულიស្quatებო. ნაცვლად იმისა რომ მას გამოეცხადებინა, აი ჩვენ განთავისუფლებთ კომუნისტური წნახებისგან, censurisგან. აიღეთ თავისუფლება, ემსახურეთ თქვენს ქვეყანას, ემსახურეთ დამოუკიდებლობას და იმუშავეთ. ამის ნაცვლად, მან გამოგვიცხადა რომ ჩვენ უნდა მოვიყვანოთ თამზომარეთ კვანტალიანი იყო რაღაცა არ ვიცნობდი, მაგრამ ჟურნალისტিকারში არაფერი რომ არესაქმებოდა ისეთი კაცი და მაინც და მაინც ეს კაცი უნდა მოვიყვანო. მოსულია ტელევიზიაში და მე ვკითხე, რატომ ეთქი ეს კაცი? რა ნიშნით მოგყავს? აგიხსენი და მივიღებთ მე დამჟობარ. ესო, აქო არ შემოუშვებso? ჯაბა იოსელიანის ხალხო და ვიღაც-ვიღაცებსო. არ შემოუშვებso? ამ შენობაში რომmodelVersion ისინი. მე უთხარი დავაყენოთ მეთქი, დაცვის უფროსო და ნუ შემოუშვებს ამ ხალხს, ვინც არ არის შენობაში. მაგრამ ტელევიზიის სამმджომარემ დაცვის უпросы ხომ არ არის? ტელევიზიის სამმджომარემ სატელევიზიო პოლიტიკა და რედაქცია უნდა მართოს. და ამ კაცმა ეს საქმე არიცის და რატომ მოკავს? ეს კაცი როგორც დამსჯელი ვიღაცა მოკავს. და ეს არის მიუღებელი მეთქი. ბატონო იაგო რა ხდებოდა? ის აი ლაპარაკს აზრი არ კონდა. შეგონებას აზრი არ კონდა. მე ვარ კანონი, მე ვარ სამართალი მე ვარ უგანაცნელი ინსტანციის ჭეშმარიტება. აი ეს იყო დამოკიდებულება, რომელმაც ჟურნალისტური წრეებიცაა აფეთკაა, რომელმაც წერლებიცაა აფეთკაა, მეცნიერებიცაა აფეთკაა. დაუპირისპირდა ყველა და ყველა ფერი და ამ დაპირისპირებაში მე რეთქმა უნდა სხვაძალებმაც წამოყოს თავი. სხვათ შორის აა ახლა ჩვენ ხომ თოფი და იარაგეთ არ დაუპირისპირები ვართ, ჩვენ დაუპირისპირდით ჩვენს სათქმელს. შენი პოზიცია. თქვენ როდის რისფერე გადაწყვიტეთ რომ ამ მის ძინა უნდა წასულიყავით? როდესაც ჩვენი გადაცემები მოიხსნა, აი მე მიმყავდა მაგალითად საქართველოს ტელევიზიაში გადაცემა პოსკრიპტუმი, რომელიც მოხსნა setC-დან. საღამო მშვიდობისა, იქ ამოყარეში ძე იყო ცხონებული დანაზიაფარიძე იყო და სხვაები და სხვაები, აი ცენტრალური გადაცემები რაც იყოს საზოგადოებრივი პოლიტიკური ხასიათის. ყველა გადაცემა მოხსნა. მიზეზი მე ზესიეს ვიყო რომ აი ეს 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 არ არის ის ხალხი რომელიც უნდა მოემსახუროს ამ გამარჯვებულ ზალას. და ჩვენ მეუბნები ჩვენ გამარჯვებულ ზალას გერ უნდა მოემსახუროთ, ჩვენ უნდა მოემსახუროთ ქართულ ხალხს. ჩვენ ვართ ჟურნალისტები და უნდა გავავრცელოთ ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია. ჩვენ პასუხს ვაგებთ კონსტიტუციისა და კანონების წინაშე. сво упроси ჩვენ და უკჭირდა მაგრამ ისთვის ვიბრძოლეთ ჩვენ და შენს ამისთვის მოდიოდი და მერე შენ თვითონ დაიწე ის რასაც შენ ებძოდი აი ამან გამოიწვია ეს განწყობილებები და როდესაც სხვადასხვა კერები გაშთა და მერე რაც მთავარია მისი ხალხია უჯანობა ვინ იყო თენგის სიგუა პრემიერმინისტრი მისი მოყვანილი აეროული მოძრაობის მოყვანილი კაცი ვინ იყო თენგის კიტოवानी აეროული მოძრაობის მოყვანილი კაცი сардали ჯარისახონ გვარდიის ა მე უნდა გამოვშთა უკვე ჯაბაიოს serialis figura თავისი მხედრიონით და თავისი თავისი გაგების პატრიოტიზმით მოკლდა აირია მონასტერი მონასტერი რომ აირევა ამის შემდეგ ხდება ის რაც რაც მოხდა რაც რასაც ეკლესია სახელმწიფო გადაატრიალება და ზვიად გამსახურდიას დამხობა სხვათა შორის ზვიად გამსახურდიას მის დისიდენტურ მოღვაწეობას და მის საპრეზიდენტო მოღვაწეობას უფრო დიდ დამსახურებად მე უთვლი იმას, რაც მან განაცხადა, ა მას შემდეგ რაც სახელმწიფო გადადრიალება განხორციელდა. მან მისა ინტერვიუ ერთერთ გაზეთს და თვарსები თავისუფლებას სადაც თქვა, რომ საქართველოში სახელმწიფო გადადრიალება dagegenს ამერიკელებმა პრეზიდენტ ბუშის მითითებით და სახელმწიფო მდივან ბეიკერის цоვა ქურთხებით. აი ასეთი სიტუაციაა. და ეს მართალი იყო. ამაში એમ თელი ამბავი. აი ეს ეს მაგისტრალური ერთ-ერთი ცენტრალური ნიშნულობის მოვლენა საქართველოში ჯერ კიდევ 95%-მა პროცენტმა არის. თosurad gavige subchetaka kavshiris dashlatris gamots zviadi modis კრესულფლებაშიც ამერიკელებმა დაგეგმეს თქვენსაც მეუბნებით ეს რა გავიგე დააც ვიადისაცაც ამერიკელებმა დაგეგმეს დიო ა მე მაქვს ესეთი ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში ჩემს სტუმრებს შეიძლება ვლაპარაკიეთ თამაზე რომ ამ პუტშის ძინა პერიოდში ბევრი ადამიანი ზოგადად თადიო და მოსკოვში შევარდნაძესთან და ის შეიქიდან გეგმავდა იმ ყველაფერს ას თბილისში მოხდა თქვენი პერიოდის აქტიური ჟურნალისტი იყავით შევარდნაძესაც კარგადიც ცნობდით როგორც შეიძლება ცნობილი ამ ნათქვამიდან რა არის წვილი დამართალი. რა დოზით მონაწილეობდა შევარდნაძე ამ პროცესში მოსკოვიდან და ვინ იყო ის ხალხი, ვინც დადიოდა ან დადიოდი შეიძლება არ ვიცი შევარდნაძესთან ამ დროს სხვადასხვა საქმეების დასავაგებლად, ან თუნდაც საქართველოს საკითხების მიმოხილვისთვის. შევარდნაძეს რა უნდა და რა აინტერესებდა ამ პერიოდში საქართველოს მოგახსენებთ რამდენადაც შევძლებ. მე კი მე ხშირად ხვდებოდი შევარძაძეს, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრობის პერიოდშიც. მე მასთან ინტერვიუს ჩავწერე. გადადგმის შემდეგ ჩავწერე ინტერვიუ, რომელსაც ქონდა ბომბის ეფექტი საქართველოსში და რომელსაც პრაქტიკულად განაპირობა მისი დაბრუნება საქართველოსში საზოგადოებრივი. ეს რომელი თვე არის დაახლოებით? ეს არის 92 წლის 92 წლის იანვარშია ჩაწერილი და სადღაც თებერვლის დასაწყისში გამიდა ტელევიზიით. როგორ მოახერხეთ მაშინ შევარდნაძესთან ინტერვიუ ჩაწერა? აა, შევარდნაძესთან ინტერვიუ ჩაწერა მოახერხეთ იმით რომ, ну, ახლა, ნაცნობობა არსებობს, რაღაცები არსებობს და მოახერხეთ, რომ ჟურნალისტები მოგხსენებოდნენ. არა, ეს ისეთი პერიოდია საერთოდ, კარგი შეგეჩობენ პანჯარაში, უნდა გადაძურო ხოლმე და ხო მოხერხდა ეს მაგრამ მე ბევრი შეხოთ რა მქონია შევარდნაძესთან და ბევრი საინტერესო საუბარიც მქონია. ეხლა მაშინ დარწმუნებული იყვენ იმაში საქართველოსში რომ შევარდნაძე მე ჩამოვიყונה საქართველოსში. და ამაში იყო სიმართლე შეშმარიტების მარცვალი. იმიტომ რომ მე შევქმენი პარტია დემოკრატიული საქართველოს რომელიც სამჟომარე მე ვიყავი და საპატიო სამჟომარე დავიჭირე შევარდნაძე მოსკოვში. და აი ამ პოლიტიკური პლატფორმით დაბრუნდა შევარდნაძე საქართველოსში. მაგრამ აქვე უნდა გითხრათ ბატონო იაგო რომ ეს ეს მithია. ყვარაცხელია დააბრუნდა და ჩამოიყვანა შევარდნაძე საქართველოსში, ეს ზღაპარია. მე ვინ ჩამომოყვანინებდა შევარდნაძეს საქართველოსში? შევარდნაძე დააბრუნდას ამერიკელებმა და ცენტრალმა სადაზვერვო სამმართველო ეს დაგეგმილი სცენარი იყო. გამსახურდია, აი თქვენ სწორი შეკითხავ დასვით. თუ მოიყვანეს მე რატომ გაუშვეს ერთი წლის თავზე? საქმე ის იყო, რომ გამსახურდია იყო გარდამავალი ფიგურა. ის, რაც გასაკეთებელი იყო ამერიკული სცენარის მიხედვით საქართველოსი, იმის გაკეთებისთვის შემსახურია არ იყო მომზადებული პიროვნება, იმიტომ რომ მას არ ქონდა ის ბიოგრაფია, მართვის სახელმწიფოებრივი აქ, ასე გადასამსახურებთან ურთიერთობა, 1000 მაიმუნობა და ვერაგობა, როგორც ახლავს ხოლმე ყველაფერ ამას. შევარდნაძე არის გამობრძმედილი კაცი. თავიდან ბოლომდე მომზადებული ამისთვის და მათი კადრი, რომელს რომლის მიმართ აქვს აბსოლუტური ნდობა. გამსახურდიას მიმართ ასეთი ნდობა მათ არ ყოდათ, იმიტომ რომ გამსახურდია მომართულია საქართველოს დამოუკიდებლობისა, საქართველოს ავისუფლებისათვის. ეს არის მისი უმაღლესი ღირებულება. ამერიკელებსაც არ არის ეს უმაღლესი ღირებულება. ამერიკერებს სხვა მიზნები აქვს და აი ამ სხვა მიზნებისათვის მათ ჭირდებათ ისეთი გამოსწილი კაცი, როგორიც არის შევარდნაძე. ამიტომ ეს გარდამავალი პერსონა. გამსახურდიასი მოიცილეს თავიდან და მოიყვანა შევარდნაძე გავხსნა ზნა და მე ამ შემთხვევაში როლი ვითამაშე იმიტომ რომ ჯერ ერთი ახლა რამდენი რამე არ ვიცი. მაგრამ ახლა რაც ვიცი, ის ხო მაშინ არ ვიცოდი ყოველაფერი. მე რა ვხედავდი? მე ვხედავდი ორ დაპირისპირებულ ბანაკს, რომელმაც სისხში ჩაძირა საქართველოს, სამოქალაქო მომამდებივი და დაპირისპირებამდენივი და უკიდურესად წვავდება ურთიერთობები აფხაზეთთან, ოსეთთან და ქვეყანა იუპება და ამ დროს ავტორიტეტია საჭირო ქვეყანაში. რომელს შეაჩერებს ამ პროცესს. ჩემი პოზიცია ამ შემთხვევაში ის იყო და ამიტომ მე ვწვალობ, მე ვწდილობ, რომ შევარდნა ზე, რომელიც ამბობს რომ არა მე აღარ მინდა საქართველოს ჩამოსვლა, მე უკვე ასაკი მაქვს, მე მივდივარ და დავწერ წიგნებს და მე მოვარებს და ასე შემდეგ. აი ეს კაცი როგორმე წამოვიყვანოს საქართველოსი იმისთვის რომ ეს ყველაფერი გააჩეროს. სხვათა შორის ეს უნდა ითქვას და ხმამაღლა და ხაზგასმით უნდა ითქვას. შევარდნაძე რომ არ ჩამოსულიყო 92 წლის დასაწყისში საქართველოში, აი ეს სისხლის ზღვა გაგર્зелდებოდა. და გასილებით უფრო დიდ მასშტაბებს მიიღებდა. შევარდნაძემ რომელსაც აქეთ კიტოვანი მოისვა, აქეთ სიუა და ჯაბაიოსელიანი მოისვა, აქეთაც თოფიანი კაცი يقავს და აქეთაც თოფიანი კაცი يقავს. თვითონ თოფი არა აქვს. მაგრამ ავტორიტეტი აქვს საერთაშორისო უზარმაზარი ავტორიტეტი აქვს. მან შეძლო გაენეიტრალებინა ეს სიტუაცია და ეს ორი დაპირისპირებული მხარე როგორღაც გაეჩერებინა. დაიიყარა ის სისხლი რაც დაიიყარა, მაგრამ უფრო დიდი არა საფედნიერო. აი ეს პოზიტივი შევარნაძეს ჩამოსვლასამდე უდოდა კონტროლი. თქვენი აზრით შევარნაძეს თვითონ უმળોდა ჩამოსვლა და ყველაფერს აკეთებდა რომ ას twists ეს ეთხოვათ? თუ ფიქრობთ რომ თქვენ და სხვა ადამიანები მთხოვდნენ, რომ დაბრუნებულიყო საქართველოში, ამან მოხდინა გამვლენა მის არჩევანზე. თუ ეს მის მიერ მოფიქრებული თამაშია და შევარდნაძეს ეს დაგეგმილი ochonda, შევარდნაძესთან მათაც ochondat ეს დაგეგმილი და შევარდნაძის მიზანი ეს იყო. რა თქმა უნდა, მე ასე ვფიქრობ. იმიტომ რომ ჩემი ნათქვამი და სხვა იმენს ნათქვამით ის თავისი გენერალური გეგმიდან არ გადაອອກ ეხლა რა უნდა გითხრათ ბატონო ვიგო? აი მე რომ მოსკოვში დავდიოდი და შევარდნაზე ვქცებოდი, ეს გამანული არ ყოფილი. მე ამას არასოდეს არ მალავდი. მე ამას ვლაპარაკობდი. მე ეთერი მქონდა, მე გაზეთი მქონდა, მე საშუალება მქონდა რომ ხალხისთვის ხმამ იმეზა არასოდეს არ მალავდი. შევარდნაზე რომ დაბრუნდა, მას შემდეგ გაغمოჭდა. მას შემდეგ გაიხсна თანდათანობით რომ ტურმე ვინ არ დადის. რამდენი დადებდი? შორსაც მოვაც პოლიტიკოსები არაპოლიტიკოსები და რასაკეთებელი იყო კომუნისტური ნომენკლატურა რასაკეთებდნენ შევარდნაძთან რო დადიოდნენ ამის შედეგი რა იყო ამის შედეგი ამისი მიზანი მათი მხრიდან ის იყო რომ შევარდნაძზე რომელიც აუცილებლად დაbrundeba გული უੁਰვნობთ მასთან მე მქონდა ეს კარგი ურთიერთობა მე მისიანი ვარ ეს იყო მიზანი და უშედეგო რა ვიცი ხა შედეგია მათი მათი სიარულის შედეგი არისო შევარდნაზე დაბრუნება, მაგრამ როგორ მოახერხა შევარდნაზე მედროვეები ხომ ისი? მედროვეებო, ყველა ქვეყნისა შეერთით. მესმის. აა როგორ მოახერხა შევარდნadze ფაქტობრივად ისე, რომ ძალაუფლება სხვას კონდა როცა ჩამოვიდა, ну ცოტა ხანში აა ძალაუფლება რეალურ ძალაუფლების ხელში ჩაგდება. ეს გასაკეთებს ის ამ ისთვის. ეს ხელოვნება იყო. ხელოვნება იყო. ማን იცოდა зала უფლების ხელში ჩაგდების ხელოვნებას ისკლობდა. და მის მხარეს იდგა ხალხის განწყობა. აა უცნაური სიურათია ეს, მაგრამ ენახეთ რა ხდება. გამსახურდია პრეზიდენტად ირჩევს 87%. ერთი წლი შემდეგ გადატრეალება ხდება და გადატრეალების ავტორი იყო თუ არ იყო ასე მიეწერებოდა შევარდნაძეს და მიეწერებოდა დღემდე ხო? ჩამოდის რომელიც პრეზიდენტად კი არის კენჯს, მაგრამ კენჯს იყრის ნუ რაღაც gaugonari რაღაც სტრუქტურა იყო მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე. პარლამენტის უნდა აირჩიონ იმ დღეს 11 ოქტომბერი იყო თუ აღსები 92 წელს და და პარლამენტის თავმჯდომარე პარალელურად შევარდნაძე იღებს 96%-ს. იმას 97ი ჰქონდა ეს იღებს 96%-ს. შემდეგ ნუ გამოიllis წლები და მოხდებოდა კატლატრიალება, ვარდების რევოლუცია და შევარდნაძის გამამართლებელი სააკაშვილი იღებს 97%-ს. აი საზოგადოებების განწყობილებები როგორ თამაშობს ხოლმე. საზოგადოებრივი განწყობილებები როგორ არის? სომივით არის რა. რა ჯੁਰჯელსაც მომზადებინ და ჩააგდებენ იმჭურჭლის ფორმაციებს, ეგრევე. აი, მთავარია რომ იმჭურჭელში ჩააგდო. ამასთვის არიან ის სპეცსამსახურები, რომლებსაც მე ახში რად აღხსენებ ამ თქვენს გადაცემაში. ა აფხაზეთის ომთან დაკავშირებით უნდა devkitოთ. ა რამდენად სწორი იყო თქვენი აზრი ჩევარნაძის ამის გადაწყვეტილება? სულაც არა აფხაზეთში შესული შესახება. და იმ პერიოდში როგორ მიიღებოდა ასეთი გადაწყვეტილებები? როგორი ხსნებოდა საზოგადოებაში ასეთი გადაწყვეტილებები. იმ დროს ჯერ კიდევ პარლამენტი არ არსებობდა. სახელმწიფოს საბჭო გადაწყვეტილება იყო ეს. სახელმწიფოს საბჭოში მან უკვე მოიპოვა ძალაუფლება თქვენ როგორ გთქვით, მაგრამ გადაწყვეტილება მიღებული იქნა უსაბაბი ეს იყო, რომ იზარცებოდა სარგენინგზო შემაგენდობა, რომელიც ამ მოსკოვი კავკასიის მიმართულებით მოზრაობდა академан сомხეთში გადაადგილდებოდა და ამ პwidetildeების გაუთავებელმა ასე ვთქვათ царცვამ царმოშვა ეს იდეა რომ ეს ყოფილიყო დასული რკინიგზა ამით შევიდნენ მაგრამ ეხლა მეი გადასახედიდან რომ გადავხედოთ ამას დიდი გეოპოლიტიკური კონტექსტი რომ გავითვალისწინოთ და ეს თამაშები რაც ახლავს ამ კონტექსტს რა თქმა უნდა იქ სხვა ჩანაფიქრებიც იყო არ შემიძლია ამtკიცო, მაგრამ მე მგონია, რომ ამერიკელებმა აფხაზეთს მიიტანეს იმ საქმის სამსხვერპლოზე, რასაც ქვია საქართველოს და რუსეთის შორის მუდმივი მტრობის გაჩენა. აი, როგორ 9 აპრილი იყო მტრობის გამიზნული. ასევე იყო ეს აფხაზეთი მეორე მუდმივი მტრობის გამიზნული, რომ ხერგილი გაჩენილი იყო. სააზღვარზე რუსეთთან დამოკავშიરેდა სააზღვარზე და აა რუსეთთან გაჩენილი იყო ისეთი პრობლემა რომელიც თაობებს გაყვა. აა ამერიკელების როლი რა იყო მაშინ? ამერიკელების როლი რა, მიზანი თუ ეს იყო მათ დარგეტების ამონშობები რა თქმა უნდა შეეძლოთ თუნდაც იმით რომ შევარდნაზე ყავდათ აქ ყველაფერსൊന്നും თავიდანებოთ. მაგრამ იყო თუ არა ასე ეგ აი მე პიწებით ფორმაში ამას არ ვამბობ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს გამორიც ხული არის. და თანაც უნდა გავითვალისწინოთ, რა რუსეთზე როცა ვლაპარაკობთ, რუსეთი ერთი და იგივე ხომ არ არის? ეს არის გუდიესერყევების ეპოქა. აა ხა ელცინის რუსეთი და პუტინის რუსეთი ეს სხვადასხვა რამეა. ელცინი იყო კაცი, რომელიც ამერიკაში ჩადის და ამბობს, რომ ამერცე უბნებ რა რომ ბლაგასლავი ამერიკა ეს ეს კაცია. პუტინი სხვა კაცია. ამიტომ ელცინის ძროხს რაც ხდებოდა, თქვა, საქართველოსთან მიმართებაში, ეს ყველაფერი გათვლილი იყო, განგარიშებული იყო, ერთმანეთთან შეჯერებული იყო. კგბ-შენ ძალიან გვაშინებს დღეს. ეს კგბ-ს, ნკვდ არ არის. ეს კგბ-ს სტალინის შემძგომი პერიოდისmodelVersionა და პრაქტიკულად მანცერეუს ძალიან დიდი დოზაურებია. საბჭოთა კავშირის დარშიდან დაწყებული და დღემდე მოდის მათი კვალი იქ და ისინი რაღაცას შეთანხმებულად მოქმედებდნენ. და როდესაც ჩვენ გგონი აი რუსეთი დაგვიპირისპირდა აფხაზეთში. აფხაზეთში მომდა ბასაევისrazmi და სხვათა შორისテროરિスティ ბასაევი რომელიც რუსეთის მოსისყлем ტერი იყო და ათასობით რუსი ყავს განადგურებული. აი ეს ბასაევი არის აფხაზეთის ეროვნული გმირი. არზიმბას გადაწყვეტილებით და ხერის მოწერით. ახლა,rowDataც ბასაევი გეომებაშენ საქართველოს. ასე ერთ მნიშვნელოვანი მტკიცება რომ რუსეთი მეომება, ცოტა რთულია. თან გამისი ხელი არერია აფხაზეთში. არა, მე არ ვამბობ რომ არერია, მაგრამ აი მე მაგას ვამბობ ზუსტად რომ ეს სვარუსეთია, რუსეთი თვითონ იმართება. რუსეთი კოლონიაა თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების. ეს ის პერიოდია. ამიტომ აქ რა თქოს საუკუნო მტრობის ჩადება გულში კი არის ჩვენთვის არც მომგებიანი და არც სწორი პოზიცია. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ამ რუსებთან როგორმე მოვახერხოთ ურთიერთობის მოწყესრიგება. იმიტომ რომ აი მოდი ფორმულა ვთქვათ, რუსეთთან მტრობას ჯობს თუ მეგობრობა. თუ ამერიკის კოლონია ეგრე უყურებთ ჯობია ამერიკელებთან დავალაგოთ კოლონიასთან რა სახეა. არა დღემდე არ არის სხვა ხომ გეუბნებით ბატონო იაკობ, დღემდე არ არის. დღეს ხვამავია უკვე. როდის გათავისუფთა ამერიკის კოლონიები? როგორ ჩანს პუტინის მოსვლიდან? 2000 წლიდან. 2000 წელს რაც პუტინი მოვიდა და 2007 წელს მიუნხენის კონფერენციაზე პუტინმა რაც განაცხადა, რომ ერთპოლუსიანი სამყარო დამთავრდა, ერთმობრო მან თავი ძალიან ცულად წარმოაჩინა. იმის შემდეგ, რაც ხვავითარებაა. ანუ სწორად რო გავიღოთ, თქვენ ამბობთ, რომ რუსები აფხაზებთან დაკავშირებულ კონფლიქტში ნაკლებად არიან დანაშაულები, თუმცა მე თუნდაც რუსების ხელით მოხდა, ეს მოხდა ამერიკელების მიერ, იმიტომ რომ ამ დროს რუსებს ამერიკელები მართავდნენ? შესაძლებელია, მაგრამ მე უფრო მეც ვიტყვი, აი ჯობია ჩვენ აი ამ სამართლებრივ გარჩევას, ამ ჯობინოთ პოლიტიკური გარჩევა. ეს რუსეთი ერთხელ და სამუდამოდ მოცემული სიდიდე არ არის. რუსეთი ხან მეფის რუსეთი, ხან საბჭოთა რუსეთი, რომელიც სხვათვისება საერთოდ. შემდეგი დროინდელი შემდეგი დროის რუსეთი არის, აი ამერიკის კოლონიაო რაც თქვი, ეს არის ელცინის პერიოდი 2000-იან წლებში. ახლა არის უკვე რუსეთი, რომელიც თავისუფლება მას უნდა განთავისუფლება ამ ური. დრო დაუბრუნდეთ ისტორიას და 90-იან წლებს. შევარდნაძ მე ესეთი რაღაცის გამიგია ჩემ მასწუმრებს ბევრჯერ საუბრია თამაზე აა რომ შევარდნაძეს ძალაუფლების შეсанარჩუნებლად რომელიც მას თუნდაც სვიადის დაბრუნების შემდეგ ემოქრებოდა რუსების გამოყენება დაჭირდა და რუსებებმა დაეხმარნენ საუბარია ბალტინის ჟარები და ასე შემდეგ აი ეს ხალხიც ამერიკელების სახელით მოქმედებდა თუ ეს ის პერიოდია როდესაც შევარდნაძემ რუსული რუსების დახმარებით შეინარჩუნა ძალაუფლება модეთ შევთანხმოთ იმაზე რომ ამერიკელებს გავლენა იყო თელ პოსსაბჭოთა სივრცეზე რაც შეეხება ბალტინს ბალტინი იყო უკრაინაში ბალტინის ფლოტი იყო უკრაინის ფლოტი მას რა თქმა უნდა ჰქონდა ელცინთან გარკვეული იერარქიული დამოკიდებულება მაგრამ თუმანიზა მაინც რომელიმე ქვაგანას უნდა მიეწეროს ეს ეს პირველ რიგში უნდა მიეწეროს უკრაინას უკრაინიდან შემოვიდა балтини და მისი 플ოტი. რასაც ფათაშორის არ და არ გაუსვრია და კაცი არ მოუყლავს, რომელსაც гаია რა გამოიარა და უკვე თავისთავად წესრიგს ნიშნავდა ეს. დაბფხა ის ზომი, რომელიც გასახურდიას ყავდა და შესაძლებელია ამას შეხედავთ იმ კუთხით რომ ნუ რაღაცნაირად მშვიდა ჩამოვარდა მაინც მეტ ნაკლებად, იმიტომ რომ სისხლის დაღურვის რეალური საშიშროებაა. აი როგორ გაზმოსული იყო და საავტო საქართველოს ხო ცხენის ლალთანი იმენ საღაცი გამსახურდი ადამიანის რაზმი საქართველოს ეს ჯერ კიდე სახელმწიფო არ არის арმია არ ყავს არ არის ეს სახელმწიფო ხო და ახლობი თანაბარი ძალები იკვეთება ახაც და იქით ხალხის განწყობილებას გახრჩილია შუაზე შევარდნა და სასწრაფო ყავს ხარდამჭერი მაგრამ გამსახურდიასაც ბევრი ხარდამჭერი ყავს სარამდემ იმივდოდა ეს დაპირისპირება ამერ თმეცის შესაძლებელია ძალიან დიდი სიສყვი დაღურია და მას ამას როგორღაც აფსდით აი ამ ბალტინის ფლოტის შემოსვლა. ეს ბალტინის ფლოტის შემოსვლა ასევე ამერიკული გავლენა თუ ეს ნამდვილად რუსულია. ა მე ხომ გეუბნები, ეს იგი თუ იმ ლოგიკიდან გამოვარდკრომ ამერიკა ყველგან მუშაობს და ყველგან არის ჩამშدارი თელ პოსსაბჭოთა სივრცეში, თავისთავად ცხადია რომ მათი გვერდის ავლით ასეთი მოძრაობები ვერ გაკეთდებოდა. მაგრამ ამერიკერებს ვთქვათ, რომ უფრო მისაღები ფიгура იყო შევარძაძე ვიდრე გამსახურდია, ეს ეს ნათელია და ეხლა იმ ლოგიკას თუ ამ ლოგიკასაც დავახვედრებთ, უფრო ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ ამერიკელებს უნდათ სწორედ ეს შედეგი, რაც მიიღეს შევარძაძისთვის ტახტის გამკვიდრება და გამსახურდიას ჩამოცილება თავიდან. ეხლა შეიძლება დაიბადოს შეკითხვა გამსახურდიას და უპასთან გარდაცვალებასთან დაკავშირებით ვისი ხერით მოხდა? მე მithვამს და ხალხს გავიმერებ 50%-ით უშვებ, რომ გამსახურდია, როგორც დამარცხებული სარდალი და პრეზიდენტი საქართველოსი შესაძლებელია მისულიყო თვითმმართველობამდე. თუმცა 50%-ით უშვებ, რომ ის მოიცილეს თავიდან. და აი, ვინ მოიცილა თავიდან? ამაში აბსოლუტურად ვიღრები მაძრისკენ, ეს ამერიკელების ხერდი გაგა შევარნაძეს რა დაუბრუნდეთ? ა თქვენ საკמעოდ ახლო ურთიერთობა გქონდათ რაღაც პერიოდში შევარნაძესთან? კი ბატონო. რაღაც პერიოდში ა შეიცვალა გარემო, matcheris თქვენც სხვა მიმართულებით წახვედით. კომუნისტური პარტიის კლევის თვალსაზრისით და თორმ სტები ხარდამჭერიც იყავით, matcheris ღია მხარდაჭერი კომუნისტური პარტიის. ა როდის ગઈყო თქვენი და შევარნაძის გზები და როგორ ხდებოდა შევარნაძესთან გზების გაყოფა? ადამიანები რომლებსაც ერთხელ მასთან ახლოსთან ახლოვთი ერთობა კონდათ ნელ-ნელა შევარდნაძე ამას ან იცილებდნენ ეს ადამიანები მიდიოდნენ როგორ ხდება ხოლმე სხვა ხელისუფლებისაც ესემართება რაღაც თვალსაზრისით უروض შევარდნაძის შემთხვევაში ეს როგორ ხდებოდა როდის იწებდა შევარდნაძე რაღაცნაირად აი ასეთი ტიპის მოძრაობებს თქვენ თვითონ თქვით რომ ეს ყველგან ერთნაირად ხდებოდა ახლობებით თუ მას ვიღაც არ მოსულს რომ რაღას აგზავნით იშორებს თუ ვიღაცას ის არ მოსწოს თვითონ შორდებიან ეს უფრო ნაკლები რეალობაა მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ახსამოხდა სწორედ ისეთ საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია საქართველოსი იყო მიზეზი იმისა რაც მოხდა ჩემსა და შევარდაძეს შორის რომ ჩვენ დავშორდით ერთმანეთს მე არ დამიმადავს მისს და ვუთხარი რომ მე მე ვერ გავიზიარებ იმაზს რომ ჩვენ რუსეთთან დაპირისპირებაში უნდა ვიყოთ ჟურნალზეაა თქვაუნდა ჟურნალზე რა თქმა უნდა აპირისპირებდა საქართველოს რუსậtთან სიტყवीयად და деклаრირებულად არა რა თქმა უნდა ის დიპლომატიი იყო ბუნებיתას დიპლომატიი იყო და მეორე ისავდა დიპლომატია და რა თქმა უნდა деклаრირებულად არა მაგრამ ის რომ ნატოსკენ მიდიხარ ამაზე დიდი დაპირისპირება რუსậtთან რა შეიძლება იყოს ეს არის პირ დაპირი დაპირისპირება ტრიის ბანალში შედიხარ ხო ხოდა მე უთხარია ეს ეს მე არ მიმაჩნია სულად ბატონ ედვარდ ბოდიში გიხდით მაგრამ მე ხო მაქვს ჩემი სოხფედველობა ჩემი პოზიცია და მე გამიჭirdება ამ გზაზე სიარული აა ეხლა დიდი ხანია ემი შემდეგ გასული შევარდნadze აღარ არის სოცხალე და არაფერი საიდუმლო ის არ იყო რაც მან მითხრა მაგრამ ნუ შეიძლება თავი შემეკავებინა ამისქმისაგან მაგრამ აი გეტყვით თქვენ ახლა რა მიპასუხა მან აა ამერიკელები შემოვიდნენ კავკასიაში მატ ჩაუშვეს აქ ღუზა. მინიმუმ 50 წელი. ისინი აქედა არ წავდნენ. შენ ერთმანეთს გააცოცხლოს, მაგრამ მე 50 წელი სიცოცხლე არ მაქვს აღჩენილი და ამიტომ მე ხლა ამერიკელებს რომ არა რომ აუჯანყდე, ეს იქნება უდიდესი ზიანის მომტანი ჩემი ქვეყნისთვის, ჩემი ხალხისთვის და მე ამას არ გავაკეთებ. მე შენ არაფერს არ გირჩევ, შენ ჟურნალისტიკაც ხარ, შემოქმედი კაც ხარ, თავისუფალი კაც ხარ და როგორც ხედავ,modelVersionებს და როგორც უყურებ მომავალს, ისე უნდა იმოქმედო. აი, თითქმის 30 წელი გას დრო რაც მითხრა იმის. და აიხლა 50 წწით შემოვიდნენო ეს რუსლევა იმის შემდეგ, თითქმის 30 წელი გავიდა და ნუ მართლაც ესე გამოვიდა, მაგრამ რა იქნება 50 წლის შემდეგ? ან ეს 50 წლის შემოსული ამერიკელები დიდი სიკეთის მომტანები არიან საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი გზა. ამაზე მე ბევრი მაქვს ნაფიქრი და ერთნიშნულოვანი დასკვნა სხვა გაკეთებული, რომ ეს ჩვენი გზა არ არის. იმიტომ რომ ისინი სიკეთო და გამოდიან, ისინი მოდიან მოსატყუებლად. ფასად მათ ყველაფერი ფასადური აქვს საქართველოს, აი ფასადს ახცევენ ასაკუთრებულ მნიშვნელობას. თელი ეს დემოკრატია, თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება, ადამიანის უფლებების დაცვა და ასე შემდეგ, ეს ფასადია ამერიკეს არის უაღრესად პოლიციური სახელმწიფო, რომელიც ახლა ღრმა კრიზია შეესური, მორალმ ხრემი კრიზია და პრაქტიკულად განისტის სისტემურ კრიზისს, რომელიც დიდი ალბათობით სრულ краხამდე მიიყვანს ამ სამსახურებს. ამიტომ ჩვენი გზა ეს არის ისტორიულად აპრობირებული გზა, გამოცდილი გზა. აა იმ ნიმართულებისა, როგორც ქვია ილიას დიდი ტრიადა, მამულიერა საწმუნოების კათარისინებით რუსეთთან აუძილებელი დიალოგისა, აუძილებელი მოწესრიგების აურტიერტობისა და გარკვეულსა ბატონო იაგო. რა უნდა რუსეთ ჩვენ რა დრო მაგია რა დაנגრევა უნდა საქართველოს დაშლა განადგურება მოსპობა ეს ადვილი სათქმელია მაგრამ ეს რეალობა არ არის იქნებ სხვა რამე უნდა მას იქნებ ის ისეთ კომპრომისებს ქთხოს რომელიც ჩვენ შეგვიძლია მაგალითად არ ვიცი რა არის ეს მაგრამ მე ვიცი რა არ შეგვიძლია ჩვენ რისი უფლება არ გვაქვს ჩვენ არ გვაქვს ერთი მისხალი ჩვენი ტერიტორიების დათმობის უფლება შვენ არ გვაქვს ჩვენი სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობის დათმობის უფლება თუ გვაქვს ასეთი რამე მაგრამ ჩვენ რა ვიცით არის დამოუკიდებელი სახელმწიფო არავარ დღეს ახლა ეს ხომ დღესავით ნათელია რა ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ორი ძირითადი ხაზი ჩვენ გვაქვს სუვერენიტეტი ტერიტორიული მთლიანობა ამის შემდეგ ყველაფერზე ვილაპარაკოთ მათ შორის მათი სამხედრო ბაზების განთავსებაზე თუ ეს ისტორიასაც მე ახ ადამიანები მიყვებიან ყველა იმ ისტორიისთვის ყველაზე დიდი რისკი, knebav suverenitetis tosazresit, knebav teritoriumtlianobis tosazresit რუსები არიან. ეს რანაირად ხიხნება? რა არიან, ვერ გავიგე? თუ მაგალითად თქვენ ფიქრობთ რომ ისე უბლებაც არ გვაქვს. დიახ. ეს არის ტერიტორიული მთლიანობის ამბავი და სუვერენიტეტი. თქવારે საფთხე ამ ორ ისთვის ხო რუსეთია? დიახ. მაშინ რანაირად შეიძლება ერთმანეთს ეთავსებოდეს პირობიათად ერთის ხრიუ რუსეთის ממარტლტოლვა? აღაცнайრად და მეორე მხრის მნიშვნელოვანი ღირებულებები, razão das თქვენც ისაუბრეთ ტერიტორიულ კლიანობო და არა რა მარტივა უმარტივესო, იმიტომ რომ როცა დიალოგს ვიწყებთ, ამობდივართ ამ პოსულატიდან. აი ჩვენ ჩვენ გვვაქვს პირდაპირ გასცენდა გეოვნებით. აი ეს ეთელი ხაზი გვვაქვს და ამის იქით არა, თუ თქვენ თვ<li> რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ეს არის ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტილი მოცემულობა. ჩვენ მარშენ თქვენთან სალაპარაკო არ მაგრამ ეს გვითხავს ვინმე მისულა ვინმე დაлаპარაგებია მე არ გამიგი ასეთი რამე ხო რამდენი წელი 10 წელია უკვე ოცნება მოსულია რა და ელაპარაკა სააკაშვილი კიდე დაბოდა ხანდახან ამ პუტინთან შეხვდათ მაგრამ რასე უბნებოდა არ ვიცი მაგრამ ესენი ხომ არ დაлаპარაგებია ჟენევის ფორმატი სადღაც ხაგანდაურბივართ ვიღაცა შოუ ამავალი ყავს ამერიკელი ევროპელი და რაღაცა ასე დიალოგი შედგება არ შედგება დიალოგი მაズ შეიძლება ისეთი ისეთი ამოცანები აქვს საქართველოსთან დაკავშირებით, რომლის გადაჭრა ჩვენთვის ძნელი არ არის. აი თუნდაც მე ვთქვი წეღან, თუნდაც ქཐოვოს სამხედრო ბაზების განთავსება. აი რა დიდი ტრაგედიაა, თქვათ, ეს თუ კი დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი ხელუხლებელი იქნება და ტერიტორიული მთლიანობა გარანტირებული იქნება. ამერიკაში რომ ის ამერიკის ჯარები რომ დგანან გერმანიაში როგორ არის ახლა ეს გერმანიისთვის ტრაგედიაა დიდი ამერიკის ჯარები გერმანიაში და რუსეთის ჯარები იაპონიის ჯარები, საქართველოს რუსეთის ჯარები თქვენ ფიქრობთ, რომ სწორი ანალოგიაა? არა, ანალოგია აბსოლუტურად სწორია, სწორია, აბსოლუტურად სწორია. უცხო ქვეყნის ჯარი სხვა ქვეყანაში ხო? ეს არის. და ჯარებსაც აქვთ ტრაგედია, შუალედური ამბები არსებობს, ხო? თქვათ იგივე ნეიტრალიტეტი გვაარსებობს რაღაცები, ეს ლაპარაკის თემაა, მაგრამ shen kom uda ichode is ras ktavozobs ras khtols raunda khonda kitkho ay akedan mushtebis kneva rusetisvis baton viago ay es tu stori forma tken tu amas metqit me saertul gavchundebi magram ar aris es stori forma ar sheizleba es stori forma igos imeton rom jerrti ganzkhovoba ay dera didi rom Да, मेरे मेरेчём, что, вот, в данный момент, то, раме darcheba, რომელიც თქვენ მიგაჩნიათ, რომ უნდა მოხდეს გადაცემაში, сіამონებით მოგისმენთ. თქვენ მედიის წარმოამდგენელი ყოფილი ხართ, ყოფილი ხართ პოლიტიკური პარტიის წარმოამდგენელი და აქტურად მონაწილეობდით როგორც კომუნისტების პერიოდის, ისე შემდგომი პერიოდის საქართველოსში. მე მაინტერესებს ამ პერიოდის მედიის, პოლიტიკოსების და спецსამსახურების ურთიერთობა, როგორც საბჭოთა კავშირის ისე მას შემდეგ. როგორი იყო ეს საბჭოთა კავშირის სპეცსამსახურების ურთიერთობა მედიასთან და პოლიტიკოსებთან და რა შეიძლება დამოუკიდेबल სახართველოში? ხო, ხომ გითხარით, შეიცვალა პატრონი და დირექტორი. ერთ შემთხვევაში თუ ეს სახელმწიფოა, მეორე შემთხვევაში ეს ფულია. ფული, რა თქმა უნდა. აი, მე რომ ფული მქონდეს, თქვათ. ალბათ ვიფიქრებდი, რომ აი საკუთარი ტელევიზია გავაკეთო და რაღაცები გავაკეთო. ასე ასეთი ძტუნების წინაშე დგებიან ხოლმე ისინიც კი ვისაც ამ საქმესთან არავითარი შეხება არ გունიათ არასოდეს. არაფერი არ შეცვლილა. ასეიქ ერთხელ შეიცვალა. არსი შეიცვალა ერთხელ. ტელევიზიас და მედიას განაგებდა სახელმწიფო. ტელევიზიас და მედიას განაგებს კაპიტალი. აი ეს შეიცვალა, მეტი არაფერი არ შეცვლილა. მიზნები სახელმწიფოზ და იმ ხალხებშიცაც კაპიტალი აქვს. საქმწიფოსთვის მიზანი იყო საზოგადოებრივი აზრის შექმნა, რაც მის идеოლოგიაში შეესაბამებოდა. დღეს კაპიტალისტვის მიზანი არის ასევე საზოგადოებრივი აზრის შექმნა, რომელიც მის ინტერესებს შეესაბამებოდა, ეს მისი ინტერესები. უკვე ცოტა გაფანტული შეიძლება იყოს. შეიძლება ემთხოვოდეს სახელმწიფოს არ შეიძლება არემთხოვოდეს და ასე შემდეგ. რა იყო ის რაც გიგძვნეათ რომ არ შეიძლება და ისიც თქმაც არ შეიძლება ტელევიზიაში. ო ზოგადად იმ პერიოდში ხო რაღაც არ შეიძლებაოდა ხო აი სიტყვის თავის უფლება შეზღუდული იყო საბჭოთა კავშირში თქმა არ შეიძლებაოდა არ შეიძლებაოდა იმის თქმა რომ სოციალისტურ სისტემას ჯობია კაპიტალისტურ სისტემას ამის თქმა არ შეიძლებაოდა დანარჩენი ეხლა კაცმარო თქვას სამშოთა ეპოქაში ქართული ტელევიზია რომ იყო ეროვნული უფრო დიდი მასშტაბი ეროვნულობისა მე მაგალითად ვერ წარმომიდგენი 24 საათის განმავლობაში ეს იყო ეროვნული იდეალების, ეროვნული ღირებულებების სამსახურში დგომა. აი ნუგზარ ფაფაღაძე ਵახსენებ ერთხელ და მეორედ ვახსენებ ხალხს იგი თამჯომარ და მის დროს პოეზიის ხუთი წუთიდან დაწቀული და ტელევიზია რომ დილას რა ჩაირთვებოდა და რო განახდებოდა ეკრანი ბერძენიშვირის კიდევაც დაიზდებિયાન ალგეცრაკები მგლისანი რომელიც არის სიმბოლო რუსის საქართველოსი ქართული დედის მიერ გაზდილი პატარა ло비스 бокверები ხო აი ეს განცხობა საფევდა 24 საათის განმავლობაში რა უნდა ყოფილიყო მე წარმოუდგენელია ისე უამართავი რამ არის ბატონო იაგო მე არ ვიცი ხარ რა მოხდება და რა დარჩება მაგრამ მაგალითად ენასთან დაკავშირებული თემატიკა აბსოლუტურად არასორადიციან ჩვენთან ის რაც მოხდა 18 წელს კონსტიტუციიდან შესაძს იქნა ამოღებული ინფრესორად იქნა დატოვებული მუხლი სახელმწიფო ენის შესახებ. ჩვენ დღემდე გგონია საზოგადოებას უფრო სწორად რომ საბჭოთა კავშირმა გადაწყვიტა საქართველოს კონსტიტუციიდან ამოეღო მუხლი, რომელიც ლაპარაკობდა იმის შესახებ, რომ საქართველოს სახელმწიფო ენა არის ქართული ენა. ამით ებრძოდენ ქართველენას. ეს არის ტყუილი. აბსოლუტური ტყუილი. არაფერი ამას არ აქვს შეხება სიმართლესთან. რა ხდებოდა სინამდვილეში? სინამდვილეში ხდებოდა ის, რომ ეს მუხლი საქართველოს კონსტიტუციაში, რომელიც ეცარა, იყო გადმოცერილი მენშევიკების დროინდელი კონსტიტუციიდან, რომელიც თავის დროზე გადმოცერილი იქნა შვეიცარიის კონსტიტუციიდან, იქ არის მუხლი, ენის სახელმწიფო სტატუსის შესახებ. და ის მუხლი აქ მოხვდა 36 წლის კონსტიტუციას რომ იღებდნენ სტალინთან ჩავიდა დელეგაცია და უთხрос ეს რომ ამოვიღოთ ჩვენ კონსტიციიდან. ხალხი ამას ვერ გაგვიგებს ასე შემდეგ. რატომ უნდა ამოიღოთ? საბჭოთა კონსტიტუცია ამ მუხს საერთოდ არ ცნობდა. არ ეწერა საბჭოთა კონსტიტუციაში არც მოკავშირე რესპუბლიკების და არც დიდ კონსტიტუციაში არ ეწერა ენის სახელმწიფო სტატუსის შესახებ არაფერი. ეს იყო სულ და სტანდარტი ხომ და ყופי იყო ერთი ამიტომ ეუბნებოდნენ რომ ეს მუხლი ამოვარდება იმიტომ რომ არ არის საქართველოს კონსტიტუციაში ეს გაგება. სტალინ მოუთხრა დატოويت რა კი საქართველოს ასე ძალიან გინდა და დარჩა 78 წელი. 78 წელს როდესაც მოდის ახალი კონსტიტუციის პროექტი სტანდარტთან შესაძაბამისობაშია მოყვანილი და საქართველოს კონსტიტუციიდან ეს მუხლი უნდა ამოიღონ. შევარძაძე расაკეთებს. შევარძაძე ჭადის ბრეჟნევთან და ეუბნება იგივე რაც სტალინის უთხრის ავიძროზე. და სპოტაშორის ბრეჟნევმაც გასცა იგივე პასუხი, რაც სტალინმა გასცა, რომ დარჩეს არ არის პრობლემა. მაგრამ შევარდნაძემ ჩათვალა, რომ ამ ფაქტის გამოყენება შეიძლებოდა მისი რეიტინგისსა და რეノმის ასამაღლებლად. შექმნა ეს ალიაქოტი, რომ არიქა რაღაცა გウェმუქრება ამ დროს თვითონ იცის, რომ ნება ამის, უკვე დართულია წინასწარ ნება და გამოაცხადა, რომ აი ჩვენ გადავწვით, რომ დარჩეს ეს მუხლი შევარდნაძეს სტაჟი, დაფნის გვირგვინი. დარჩა მუხლი სამი დღის წინ მიიღეს სომხებმა კონსტიტუცია სადაც რა თქმა უნდა ნიშ შესაძ აღარაფერი არ ეწერა სამი დღის შემდეგ ატეხეს ალიაკოტი ერთემბოვი რომ თუ ქართველებს უწერია ჩვენ რატო არ უნდა გვეწეროსო და იმათაც უთხრეს რომ გეწეროთო და პარლამენტમાં მივიღო გადაწყვეტილება გამოდიცხა სომხებს ჩვენ მოუწოვეთ ეს სტატუსი აი ესენ თა აი ენას გვართმევდნენ არასოლი ტყული არავინ ენას არ გვარტავდა. არასოდეს ისეთი ყურადღება ქართულ ენას არც იქამდე და არც მერე არ მიქცევია, როგორც ექსაულო და საბჭოთა პერიოდში. საბჭოთა პერიოდში ძეგლი და დედაენის ძეგლი და ასე შემდეგ. ენის სიწმინდე. ბატონო მიაგო, დღეს ქართულია ის, რა ქართული ჩვენ გვესმის ტელევიზიებიდან და რა საჩვენი კითხულობთ წიგნებში და გაზეთებში. ეს არის გარყונה ქართული ენისა. დღეს და машинი რო დაცული ქართულიენის სიצმინდა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ძალიან დიდი მადლობა